რომ როგორმე კვირის ანალიზი შემოგთავაზო და პირველი სტუმარი გახლავთ შალვა ნათელაშვილი, ალეიბორისული პარტიის უცხოელი ლიდერი და მაბარიყამ დაგიანოსა 9 საათისთვის საინფორმაციო შემდგომ ნინო ბურჯანაძე გვეყოლება ერთიანი საქართველოს დემოკრატები და ბარეღამ აი სენსაციაზეც მინდა ვისაუბრო. ნუ აი შალვა და შედავე კი გვეხსობება და ვიცით ეს ისტორია თქვენი და უბრალოდ გითხრათ. იყო ნიკიტა ხრუშოვი, ერთი უცნაურზე უცნაური კაცი იყო და სხვა შორის შებიძინა გავწალია ნიკიტა ხრუშოვის პოლიტიკას და ნიკიტა ხრუშოვს რატომაც მოიწადა ფურსოვა რო იყო კვირის მინისტრი. ფურცევა. ხო და ეკატერინა ფურცევა. ხო და ისიც გვავიდა, რასაც ეთყოდა, რა ქვია, ხრუშოვი იმას აკეთებდა და ზულუგიანი ეგეთი არის და სუგადარი ეს. მაგრამ ეს შერისხა ის ფურცევა, რამდენჯერმე არ დაემორჩილა. ვიცი გაძალო უცნაური კალი იყო და აი სწორესა მოსი იქნება ჩვენი სტუმარი თეგრამა დორეჟა. ბოლოს თავი მოიკლემ, თუ თამოყორობა ქონდა ფურცევას. აი რა, ის ყველაფერს უცხო. ახლა ზულუგიანს ვერ დააბრალებ ამ გზნობას ამბობ. ახლა მაგაზე აი ამ იმებთან და წერლებთან ვისაუბრებ, იმიტომ რომ გაცო ის გაცობდა ეს ხრუშოვი, რას ქვიაო? ნობელის პრემია აიღო. აი რა და ის ფურცევას გარიცხინა მწერალთა კავშირიდან პასტერნაკი. და აქ ჩამოვიდა და აქ იმალებოდა ორი წელიწადი. ყოველ შემთხვევაში ხალხოთ ამჯერად შევეცდებით რომ კვირის ანალიზი შემოვიდა. არა, ნუ სტალინი იცავდა პასტერნაკს და გიჟია დაანები თავი უთხრა დაჯერა რომ უნდა ენკავედას კი. აი მე მეცგეთყვი სტალინმა დაურეკა იმაზე რა ქვია მანდელშტამზე და მე ვერ გეპასუხებთ მაგაზე იმალი უთხრა. მე ჩემი საბინაო პრობლემები მას გადასაწყვეტიო მიანიშნა რომ ვინ ამინდა. ესერლებს кайუცნაურები არიან, მაგრამ ამ შემთხვევაში ღმერთთანაც მართლები არიან. ეს ხალი ძალიან გავს გესტაპოს ოფიცერს რა ეს უკიარი და აი რას ქვია რა კონტროლებს თუ რედაქციებსო. ნუ кайუცნაური ხალია. ღმერთო მაპატიებელ არ შეიძლება ეგეთების ლაპარაკის კი. როგორ რედაქციას არავინ არ აკონტროლებს. ой, რა ვიცი, რა ვიცი. უცნაური არ არის. მე მიმაჩნია რომ ეს არის ქართველი ქალის სირცხვილი. არასოდეს ქართველი ქალი ასეთი მოძალადე ყო შემთხვევაში საჯარო და ჟურნალისტების მიმართ არც პოლიტიკაში არ ყოფილა. მე არ მახსოვს ასეთი კალბატონები. ერთადერთი შემიძლია ის შევადარო როზალიანა ზემლიაჩკას, რომელიც ლენინმა დანიშნა რევოლუციის შემდეგ ყირიმის მართველად და რომელმაც სისხლში აბანავა ყირიმი. არა, ეგ ვიცი. ნახევარ კუნძულს თავები წააცალა, აი როზალიანამ. ამასაც რომ მის უფლება, ხო? როზალიანას გაუსრებს ნამდვილად. არა, ნუ მართა ის არის უცნაური ქალია, ღმერთო მაპატიერა, არ მინდა ხო? სხვა ჯერს იმ უდაოცოვის ბებია იყო ეს აი პოტენციური ოპოზიციონერება ეს როზალიანა ხო? კრემლის კედელში დამარხული. აა, სხვა ჯერა. ხო, და არ ვიცი ხო ამათ აქ თუ არა კრემლის კედელში დამარხვის პატივი იქ. შალვა, დამიჯერე. ესეთ მონებს არ მარხავენ როგორც წესი, მაგრამ მე მგონი აკაური მიწაც ძიმედ მიიღებს მათ. არ დავნადი დროს დეტალურად, ვიცი ყირიმში რა გაუკეთეს. ამ იმას რა ქვია ადრე დენიკის არმია იყო 38 თუ 40000 თეთრკვარტელი დახვრიტეს. აი როზალიანა დღეს ათავშია. არა კაცო როზალიანა იყო კომისარი ფრუნზემ დახვრიტა და მთელი ამბები იყო რა. ყოველ შემთხვევაში როზალიანა წარმოადგენდა ლენინის თვალს იქ და ფრუნზე თუ არ დახვრიტა და თუმ ფრუნზეს მიახვრიტა. აი ოხერი იყო. აი ოხერი. ამიტომ ხირებს დავანებო თავი და მივხედოთ ჩვენს სკოლას. გადახლართულია ძალიან ბევრი რაღაცები და ხა ანალოგიად მოვიყვანე, იმიტომ რომ აი ხუშომა ყველაფერი გადახართულია რა თქმა უნდა მამაშიც გეთანხმებით ჩამოვიდა ეს ქალბატონი ვიოლა ფონ კრამონი გერმანელი ევროდეპუტატი ჯერგერთი ის ნამდვილად ლობისტია ბიძინა ივანიშვილის ამოსთელ პასუხისგებლობით ვაცხადებ მას სულად ფეხებზე კიდე საქართველოს თუ ასე უყარვართ მაშინ ასე არ უნდა შეეყარა ოპოზიცია პარლამენტში არ უნდა გადაექცია ერთპარტიული ორგანო მრავალპარტიულად მოჩვენებითი ფასადი არ უნდა შეექმნა არ უნდა გადაერჩინა პუტინის ოლიგარქი ოფიციალური სტატუსი ასეთი ევროპაშიც მისი თუ ასე უყარვართ უნდა თავისი კანცლერისთვის გერმანიის მართველი პარტიისთვის მიეწვინა ხმა რომ 400000
ახალგაზრდა დაკარგა საქართველოს მეორე მსოფლიო ომში. იმიტომ ვარ ჩვენ ასე დალევადი ერი. ისინი იყო წარმოებელი ახალგაზრდობა და შვილები უნდა ყოლოდათ. 400,000 კომპენსაცია უნდა გადაიხადოს ამაზე გერმანიამ, მათ შორის დაღუპულთა ოჯახებზე და შთამომავლებზე, როგორც ამას აკეთებს ფრანგების მიმართ, პოლონელების მიმართ, ებრაელებზე აღარ ვსაუბრობ. პოლონეთი ახლა კიდევ სთხოვს 20 მილიარდს თუ რაღაცას იმიტენებული ზარალის გამო და ჩვენ დავკარგეთ პროცენტულად მოსახლეობის რაოდენობაზე განგარიშებით გერმანული ნაციზმისგან. იმაზე ბევრად მეტი ვიდრე დაკარგა თელმა ბრიტანეთმა. პირველ ადგილზე ვართ დანაკარგების მიხედვით. თუ ასე ძალიან უყვარდით, მაშინ მიეკითხა ქალბატონ ვიოლას მარცხვის და კარტოფილის სათხრელად წაყვანილი ჩვენი თანამემამულეებისათვის, რომლებიც მონოპირობებში ცხოვრობენ და თავზე კანალიზაციის წყალი აწვეთავს. საყოველთაოდ ცნობილი ფაქტებია. აი მისულიყო, თუ ასე ძალიან უყვარვართ, მისულიყო და როდესაც აცხავენ ასახლებენ ქართველებს უკან გერმანიიდან დეპორტს რო უკეთებენ და მთელი თურქეთიდან მთელი აფრიკა რო ჩაიყვანეს, ხო? ერთხელ გამოსარჩლებოდა იმ ადამიანებს, რომ სად აგზავნით იმ ჯოჯოხეთში, ძლივს გაასწრეს აქედან, ხო? ამიტომ თუ ასე უყვარვართ, ამოიღო ხმა და მოეწოდებინა გერმანიის მთავრობისათვის, რომ მხარი დაეჭირათ ნატოში მიღებაზე. კაი, ნატოში მიღებაზე თუ არა, იმ ასპირანტის სტატუსის მოცემაზე თუ მაგისტრის, ხო? გამოდის, რომ მას აინტერესებს საქართველოსი ივანიშვილის ბედნიერად ყოფნა და საკუთარი მდგომარეობა მატერიალური. აბა ეხლა ივანიშვილი იდეებით ვერ მოხიბლავდა რამენაირად, ხო? იმიტომ არა აქვს უბრალოდ ეს. ამიტომ დღევანდელი მისი განცხადებაც იმის თაობაზე, რომ ჟურნალისტები ქართველი თურმე ძალიან ძრუებიან პირად ცხოვრებაში, არის პირდაპირი ლობიზმი ბიძინა ივანიშვილზე. და ისევ მისი გამოყვანა იმ ჩიხიდან, რაც შეიქმნა ლექსოს ლაშქარავას მკვლელობისა და იგივე იმ ცნობილი მიკროფონის სარტმევის შემდეგ. აი, როგორ აი ირიბა და ვაპატიეთ, ფუნდამენტალურად ლობირებენ და რამდენია გადახდილი აი ამ ევროპულ სტრუქტურებში ამ ბინძური ადამიანის მხარდაჭერისათვის. და ამიტომ ეხლა ვერ გავიგე პირად ცხოვრებაში შეძრომა და საცრუების ქეკვა ევროპული მასმედიის მოგონილია. არასოდეს ქართული მედია არ დაშვებულა იმ დონეზე, რაც იგივე თქვა გერმანულ თუ ევროპულ მედიაში შეიძლება ნახო. ამასენად აღმოუჩინეს ირლანდიელ დეპუტატ ქალბატონს მეგობარი ახალგაზრდა ბიჭინო, ეხლა ეს ხდება. ატყდა მთელი ამბავი, გამოფინეს ეს მთელი საცვლები, ამ ქალს მოვიდა ინფარქტი, იმ ქალს მოვიდა ინსულტი, ის ახალგაზრდა ბიჭი და მის ოჯახი გაიცნენ იმ ქალაქიდან. თქვენ გახსოვთ, რომ ქართულ მედიას ესეთ რამე ეკარა? ამიტომ ვიოლა ფონ კრამონმა და მთელმა მისმა გვარდიამ ივანიშვილისგან დაქირავებულმა ჯობია მიხედონ იქ არსებულ მდგომარეობას და პირველ რიგში მიხედონ ევროპის ღირებულებით ფასეულებებს. ევროპა ღირებულებაა, იმიტომ გვინდა ჩვენ ამ გზაზე დგომა და ამ გზაზე სერული. თეორია გადაიქცა მარქსისტულ მატერიალიზმად, ლობისტურ კანტორად და ვინ რამდენს გადაუხდის იმის მიხედვით მსჯელობის არეალად, მაშინ ასეთი ევროპა არც ევროპელებს არ უნდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არც ქართველებს არ გვინდა. ამიტომ მე ვალდებული ვიყავი ეს დასაწყისშივე მეთქვა, რომ არ წარმოიშვას რამე დამატებითი. ქალბატონე, ვიოლას მიუძღნათ, აი ძალიან მთხოვ პროდიუსერებს გაუშვან ერთი ეს კადრი, აი გადმომიგზავნეს მოსკოვიდან. ძალიან საინტერესო სურათია, ახლა აი გაჩვენებ. თურმე ეს აქ ორი მოგონილი ჯერ ყოფილა ჟურნალისტები ცემატყება. აი წაიკითხე რა არის. რუსეთში ჟურნალისტური გამოძიების ავტორებს სემე თურმე. სემე რომელია? საპროტესტო აქცია არის, აგერ გადაღებული და დაახეთ რა აი დევნა მიდის იმ ჟურნალისტების და ცემატყება. მოსკოვიდან ორგანიზებული იყო ოღონდ ქართველების შესრულებით. ამ ქართველებში იგულისხმება ეს დაქირავებული ექსტრემისტული ბანდები, იგულისხმება საპატრიარქოს ნაწილი ექსტრემისტი მღვდლების, იმ მართმადიდებელ მშობელთა კავშირი. ჯერ სირცხვილი არ არის, მშობელია. ცხოველიც მშობელია. მართმადიდებელიც მშობელია, კათოლიკეც მშობელია, მუსლიმიც მშობელია. როგორ შეიძლება ასეთი გრადაციები მშობლობაში? ვინ დაარქვა ეს სახელი? ან საიდან შეიყარა ეს ხალხი? ეს არის ჩვენი ის ფასეულობა, რომლისთვისაც თავებს ვწირავთ 2000 წელია. კაი, ხა აღარის მაგათი მიმოხილა 18 წლის შეიძლება. აქედან იწყება ეს. არის მშობლები, ბაბუები არიან უკვე და ქება. იმის არ იყოს ახალგაზრდა ევროთა ასოციაცია რო შექმნეს ამ ამერიკული გრანტებით, კიდევ ერთი ისინი არიან რა. და დაბერდა ხალხი მამაჩ ჩემს ხნისებიერენ და კიდე ახალგაზრდა ევროს ასოციაციაში არიან. არავინ არ არის. ოღონ თავარია რომ ის მიიღონ გრანტი ყოველნაირად კონგრესის. ახალგაზრდები არიან სული. აი ეს ადრე სხვა ჩვენ ბურჯანაძეც იყო ამ ევროს ასოციაციის თავმჯდომარე, უსუფაშვილიც იყო
Pevrebi bunu emir açamı tutarız. Spesyal olarak magram. Meminden ide vertikal çöns organul bunu bit mukavşireps Avrupa'sa da Atlantik isikit muhtsodu. Ruhime gobret da mukavşirovis xide bir gabit kfeganastan, kartvel xalstan, xoyla penastan. E sahal gazde Rusya asosiyasiyet sadu gamaksında. Rat amat şena xvazda, amat çamazda. İ harca asulu bit milyon ya muzdatsız gamalı başı. Twitter karxana roçayetga, Amerika sayılços. Twitter rayonşu. Xilis gadama muşavebeli, matlis gadama muşavebeli, sitrusis gadama muşavebeli, çayis gadama muşavebeli. Dres arda gütsle boda. E sople bide, e skalake bide, e skevobe bide, gökne boda. Meti satrabahuda, meti motivasyon. İmisatuys, rom Atlantikuri, kursi çöni gago martlebina. Ay, ki arunda boyiski donama da. Rahunda şeme kamatu da tohane bakar şulurma vizip, şirin trafı. Ki arunda moyiski don, elita, arasamta Avrupa'yı, mass media, iki bir sakat hepsi Ruset ya, gara, şey iski da, Sapatriyako, Levon Vasadzis, Meşo Bit Modisiz Puli, Malafeyevi, Putin'iz, Marjuna Heli, Rusya oligarki, da sankci rebulu, skvata şoruz, imitoro, Herimisa da Ukrayna'yı sampevze, Kiev'e uçuyla, Brüsselçi da Vasiliy, Washington, şa imis pulit movida, da imis pulit mokles, Lexus da, imis pulit ayı daireye kwebana. Şuen, onda vizodes, erti ram. Uçuvetinden, şemosuli puli saydana zarbuna modiyodes. Şöyle bekleyeceğiz, dit borot ebat. Ama tüm ara Santarubu ve tu Santarubu ve onda finansla buldun Sakartvelos büyücetiden da mokmedevden Kartveli halkız erronuli interesebiden gamum dinerden meri ratkıma onda sorry sagareo prioritete bit girebule bebit romeli çöğen guakzuda romeltaz müdüver ve dasa uluruya hoki batonu tuhatro Kartuluya, Bizanti uluya, Roma uluya nu esi civilizasyon romeliz nazikli uyga uyutmakra İsi arunda moiktsinen çöre mokavşireebi რომ თავიანთ პარტნიორება დაარჩიონ კონკრეტული ოლიგარქიული ჯგუფები, მათგან გრანტმიცემული ჯგუფები და დაავიწყდეთ საქართველოს და ქართველი ხალხი. აი ეს სათქმელია. Amazel, labara gösterdi askalki. Merhaba, orijinal uskar muğak senet. Evet, pretensiyeli, harika halk. Ay, feminist asosiyasyazı açar. Ben de getirir atom. Milyon vasi atas kazi yuri diyor. Ano adı sadokatı. Eser, tipi yuri susiz kantora da tok. Argi, bra. Ertizam, ertizam, madruvet. Mabadet, bodus gittitme. Rodesat, zihi leboda, çöğeni sarçeli. Ეს უკვე სააკაშვილის დროს ხდებოდა, აკაი ნუ შევეხებით ივანიშვილის დროს. Იქ ვიღაც ჩხაიძე იყო თავმჯდომარე თუ პრეზიდენტი ამათი. ცენტრალ ჩერხელი კი იგი იყო ასეთი. ჩხაიძე. ხო, რამშველბად ვინ იყო? პოლიტიკაზე გეუბნები. ქთხოვდა სერტიფიცირებულ ადვოკატს სტრასბურგის ევროპის სასამართლო, რომელიც გამოვიდოდა პროცესზე. სერტიფიცირებული ადვოკატი ყავდა მაშინ მარტო მაგათ. Sıkadan arasında. Çöru argüe şova es eseti rangis damsueli. Gülsünden sarçel. Sen si sarçeliye Romelit muvijet. Da rodesat kuva Avrupa sasamart zombrul Avrupistoğlu partiyam sorpliye gagalbe biz. Romas mu pares xme bir rogu abrale ben. Zogeti tahsirni rohme psuhidit. Çerkon da avi got rogu avkidot. Rahme psuhidit. Tuhanistan'a moğalata kategoriyiz gadam ki deni. Gamkhal bebelta gadam ki deni. Suliz gam ki duvelta gadam ki deni. Samşobluti moğacırni. Savsiye ez kopana. Şadiman evit. Hoke da drağat seti otsi procentiya. Girse uli. Dana çeni. Git hoplika dgindara. Pida bir gavun evit. Hoda da uğrak ya. Miyoruz da asociyasiyoz da. Uvarı gütkhe. Sadu gadis monsiyoz. Merhaba o gütkhe. İmitoru ile halis upleba mutkhe armi çıtı. Halis upleba mutkhe da. Mere mogucu ya. German eli or. Oriyatas. Kondolize raizir uçam uyda. Oriyatas ruaşi. O magram sarçeli. Anu ganhilua midioda. Oriyatas şuidiz bolo. O tu rağat saygeti. Umiş olu var. Uvarı gütkhe. Kibat unu gadam uzu. Uvarı gütkhe. İmitoru halis upleba ase da avan. Ekhlas. Rasa savale ben. Halis upleba igi ves ambo ben. Agar. Moğuz odebdin enes Amerikidan da finanse buli. Arasam tarub organizasyonu. Şadit parlament çarabası. Oturu da isko. Şadit, şadit. İmitoru. Elçma utkhra keli degnanma. Keli degnanis asive daintarese buli piria. Daintarese buli piria. Misat suru gada arçinoz bizine Ivanişvili. Mi armi dekla masrame konkret ulu brali daudu materialu daintarese başı magra. Vime orep. Ivanişvili izgan raime ideuri da girebulobiti suleri momentebi arari da. Maşin ratonu da tam putinizm stauris şenarçunu bak. Çem tüsazdan, telkoyakını tüsaz gauge bariya. Ama tam onda gayr kues, ra. Vina çöğeni megobari, vin nahevrat megobari, vin tavrobiz megobari, vin çöğeni tabariz modrpiyale, vin çöğeni haçapuriz dağvanı tüsemeli. Onda gayr kues, tuz gire bulu bebe, arga var kuvvet, arga viget. Vistan ertad biyar o tam tuğul. Karışıklı bir savsem, soplu okeyan esatu. Ayem problemi bit gadavse bul. Çöğens regionşi, sada suga ikne ba. Anturkuli sistema. Es didi sabtkıya, kaçobruo bisatüs.
დაიწყო მისი აღდგენა ერდოღანის მიერ, მანამდე სპანტუკისტები ამას სერდნენ, ჩიოდნენ, რომ აი თურქებისა ბალკანეთიდან იქამდე ალტაის მხარემდე ეს მთელი ტერიტორია გაყვეს, გაქვთიშეს. ასე დაიწყო ჰიტლერმა, რომ გერმანელებია, ავსტრიელებიც, დანიელებიც, შოტლანდიელები, ისინი ხო შოტლანდიელები არა, ინგლისელები, ანგლოსაქსები, ისინი რა ქვია სკანდინავიელები უნდა გავერთიანდეთ. გაერთიანები დაიწყო ჰიტლერმა. ანშლუსი, ავსტრიის მეტი გარაფერი არ იყო. ეს იყო ნაციზმის საფუძველი. ეხლა უკვე პანთურკული ნაციზმი მოდის თან ჩვენ ხვდები 200 მილიონი არიან პირველი მათი რა ბევრი შავა რა მოცემო 200 მილიონი უცბად გახდება 400 მილიონი ესენ რომ გავრცელებენ გავლენებს გარშემო მდებარე ისლამურ სივრცეში აგერ გამოცხადა უკვე რუსეთ ის მაპატიეთ ხო რუსეთ თურქეთ ირანის ალიანსი საგეკვტენია იმ ექსოულს მაგრამ უკვე გამოცხადა გუშინ თურქულ აზერბაიჯანული ერთობლივი არმიის შექმნა უკვე შექმნილია თურქულენოვანი ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეა გუშინ უზბეკეთმა უკვე გამოაცხადა სახელმწიფო ენა თურქული თავის ტერიტორიაზე. ეს ვარი მოდის, ჩვენსკენ მოდის, რუსულთან, პანრუსულთან, პანსლავურთან ერთად. ამიტომ ეხლა ივანიშვილებისა და წულუკენების იმედზე ქვეყნის თუნდაც 1 საათი დატოვება დაკავშირებულია უდიდეს რისკებთან. ხო დაინახეთ, რით დაიწყო პანთურქული სივრცის შექმნა ერდოღანმა. აია სოფიას ტაძარი გამოაცხადა მეჩეთად და აქეთ ალიევმა წაიღო დავით გარეჯი. ამით დაიწყეს იდეოლოგიური გამაგრება მისცეს თავიანთ ისტორიულ ფესვებს და სხვა და სხვა. ამიტომ მე ვთვლი, რომ დღეს ჩვენ გვჭირდება ნამდვილი მოკავშირეები, ან უნდა მივიღონ ნატოში, ან უნდა მოგცვენ ასპირანტის თუ მაგისტრის სტატუსი, რაც არის ანუ დაცვის გარანტია, ან უნდა მივიღონ ევროკავშირში, ან უნდა ამერიკამ გახსნას აქ სამხედრო ბაზები, ან უნდა ამერიკამ დადოს ჩვენთან ურთიერთ თავდაცვის ხელშეკრულება ისრაელის და სინგაპურის და ფილიპინების მსგავსი და კორეის მსგავსი. ან თუ ამას არ გააკეთებენ, უნდა მოგცვენ გარანტიები სამხედრო ნეიტრალური ქვეყნის შესახებ. რომ მაშინ ნეიტრალური ვიყო და აქ არ შეგჭამონ აი ამ ფეხზე წამომდგარმა იმპერიის ნამსხვრევებმა. ეს ძალიან სერიოზული საკითხია, ამის თაობაზე ჩვენ უნდა ვესაუბროთ ჩვენს მოკავშირეებს, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი პრობლემა აქვს სხვაც და შეიძლება სანამ იხვდებიან რა უბედურება გვიმზადდება კიდე უფრო იმაზე მეტი რაც გჭირს, ხო? იყოს უკვე ძალიან გვიან. არქ შალა რეკლამაზე გავაიდეთ. მაპატიეთ ბევრი გამომივიდა შესაძლოა. ხო, მე და მე მაინც მინდა კონტაქტი. არა, ამის შემდეგ დაგაცდი და არა, შეკითხვა მინდოდა და კამერი ახლა ნუ ესეთი ინტელექტუალი ქალი არ არის ჩვენში და არ შესაძლებელი. რომელი ევროპარლამენტში ინტელექტუალი ერთი დამსახველია? არა, ეგეც არის. ინტელექტის ეპოქა ევროპაში სამწუხაროდ წავიდა. კი, გაიპარა. დანტეს იმის რა ქვია, ვოლტერი, ჟან-ჟაკ რუსოს დეგოლის ევროპა რატომღაც არ არის. შეცდომა დაუშვა, აღარ მახსოვს ეს შავანას ძროს იყო თუ შევარდაძის ძროს. ეს ანგელა მერკელი არ უნდა დაეპატიმრებინათ ცხეთაში. ორი დღე ცხეთის კარცევში იშტეთ. მეგონი ანგელა მერკელმა შურიძია და არ შეუშვა ქართველები დატოში ზორი. არა მარტო ანგელა მერკელმა, არამედ ივანიშვილის საყვარელმა საფრანგეთმაც, რომელიც ასევე პრორუსული სახელმწიფოა საუბედუროდ და მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ იაფი გაზის სანაცვლოდ არაფერი ეთკინოს, სამაგეროდ აქ უნდა რომ პრეზიდენტის მისი მოქალაქე იყოს. პრემიერ-მინისტრის მისი კურსდამთავრებული იყოს ოფიციალურად მუშაობდა ქათმის რესტორანში სადღაც ეგ თან პარალელურად ნუ ეს სირცხვილი არ არის მაგრამ ეს მისი ზნეობა სირცხვილი რომელიც არ აქვს ასევე უნდა რომ ჰა ვიზია ხარ ბაშული ასევე უნდა რომ მათი ასე ვთქვათ მოქალაქე რუსი ოლიგარქი მათი დამფინანსებელი იყოს საქართველოს დე ფაქტო მმართველი მაგრამ არაფერი არ უნდა საქართველოსთვის გაიღონ ასევე უნდა რომ ჩვენმა ჯარისკაცებმა საფრანგეთის კოლონიური ინტერესები დაიცვან ცენტრალურ აფრიკაში თავზე რომ მამბა გიყურებს იმიდან ხიდან აქვე მოგიგوارებია კუდახარი სხვა ბუზებს უგერიებდაო და იქ ვაგავრებს ცენტრალურ აფრიკაში საფრანგეთის საქმეებს სირცხვილი არ არის ამიტომ არ შეიძლება ხალბი მეგობრო ეს ფარისევლობა ან არიან მეგობრები და მოკავშირე რები ან უბრალოდ კეთილგანწყობილნი მტრები ახლა არ იქნებიან ვიზიარებს ამიტომ უნდა გაიყოს ბევრი რამე ასე არ შეიძლება ასე ქვეყანა ვერ გადარჩება მარტო ივანიშვილში არ არის პრობლემა და წუნდიანში თავას გეთახვები ამერიკასთან პირდაპირი კონტრაქტი იქ ევროპა არასდროს არ ეკლავდა თავ საქართველოს ჩვენში და ევროპა ყოველთვის ყიდიდა ყოველთვის ვაჭრობდა ჩვენებს ისევე როგორც 21 წელს როცა განუცხადა რამზეი მაგდონალდსი იმ კარასინს კრასინი რუსეთის საგარეო ვაჭრობის მინისტრი რომ არა გვაქვს ინტერესი ამერკავკასიაში ჩვენ არავითარო მე შემოვიდა რუსეთის არმია სხვადასხვის ეხლა აგერ ჩვენით ვაჭრობენ ჩვენი ნატოში არ მიიღება უკვე გაზის გაიაფებას ნიშნავს ჩრდილოეთის ნაკაც ევროპისათვის ნიშნავს პრეფერენციებს ბიზნესში და აი ესე ვარ დახზე დადებული გეოპოლიტიკური ხორცის ნაჭერი მოდი ჩვენ რეკლამაზე დავამთავროთ ამას არ დაუშვებთ ვისაც არ უნდა ეცხინოს რაც არ უნდა დამარკვან რეკლამა მე ჩემი ხალხი მაინტერესებს პირველ რიგში და მე ფრანგი და მთელი სამყარო
პრინციპი შეათა სორი ხარ. დაგველოდეთ ხალხო რეკლამის შეტყობა გავაგზავნებს საუბარს, მე მაინც ფიქრობ რომ აი აკაური პერიპეტიები დეტალური, აი ამ ერთკვირიან იმაში რაც მერა დასკვნების გამოვიტანე, იმაზე მინდა შემოშალვა გავაგზავნოთ საუბარი და დაგველოდეთ ახლავე დაგებრუნდებით.